Tehtuena anunțat tăuarit scarom, economicul rezultatarist, acuerenis economic idanigeps, mașioris pasă vizertivă, într-o gada să xade be, isei angarișe baro, pasă vizertivșem tăcoșt inflațișe tăcoșt bugetici, mete polișe, istai zet gada să xade be, gurțe TGG, sâșe vosalu gada să xadi bugetis gada să xade, nuștorunat izrteba, mîndir, echiorita zodă să nătreltan ședare bita, achedana uzterita da tu probmete tânxar. Taurubas, echnebatora, ai mea halii reforme, serioase reforme, tu, ugurat, ramu de nimic, tu ești ugurat, serioase reforme, ugurat, reforme, ugurat, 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 Adresa noastră este promitită cu Eurocaușirii de grante, și am de exemplu cirda, dar în primul rând, am o tehnică a teoriei noastre, un milion de metri mii. SRS, birda, birda, magra, sva, ara, birda, birda, gaulina, ichnebat, isra, reforme, visus, gazle, stai, reforme, visus, gata, are vas tu itzref. Deci, orice economicul reforme, visus, ar spara, promișnul, oaniet, vad, sa samartos, scotrista, politicul, stabilul, scotrista, reforme, bi. Am asmoqveba tavis ekonomikis tsakhaliseba am reformebs da ik mere gazdis byudzhetis shemosavlebs ukve sva tsqaroebidan kho egets sva zam mishnolovania privatizatsiis temazets minda rom kitkhit 2023 tseli am natselshi rogori shedegebs sruldeba da 2024 shemdenan sheizleba igos es shemsams kho 2023 shedegebs bolude ar vitsi zogadat ese ars khobe tslis bolos upro khteba gaqidon tankhevit chari sva da Dugurt maxsus 200 milioane lari o dagegbili da momoval tselsats 200 milioane lari anu es raqs minimaluri es aris khas es nishnavs raqs didi obyektebis privatizeba ari gekmeba kho raqs es bevpul shemoitan da ramis valis motsolobis natselshi 2024 tsels rogori am natselshi gekma byudzhetis es ert-erti shemsobis tavari tsqar kho nominalshi izdeba tu zorad maxsus sadqas 32-33 miliard laramde adis tuntsa valis twirti bunebrio izomeba ekonomikastan tanapardobit da mcirdeba chota 32 ar maxsus tvkat 2023 tsetan shedarebit magra aris erti momenti gasagebelis pardobiti matchvenebrebi mcirdeba magra საქართველოსთვის დღეს ვალი მაინც მძიმე ტვირთია, იმიტომ რომ ვართ დაბალშემოსავლიანი ქვეყანა უამრავი პრობლემით, ფული გჭირდება.
და თქვა 2024 წელს ვალის მომსახურებაში, უკვე აღებული ვალების მომსახურებაში, უნდა გადავიხადოთ 3 მილიარდი ლარი. ეს ძირის და პროცენტის დაფარვაში, უნდა დაახლოებით 9%-ია. რომ გვაქვს საშინაო ვალიც, რომელიც ძვირიანია, უფრო მაღალ პროცენტიანია და მაღალი პროცენტი უწევს. Ძალიან დიდი თანხა 3 მილიარდი ლარი საქართველოსთვის ერთ წელიწადში რომ დაფაროს, ხო? ახლა რომ თქვა დაახლოებით იგივე განათლების ბიუჯეტს რო შევადაროთ ორჯერ მეტია და რაღაც სასკოლო განათლება რო 80%. ხო, ეგ უკვე უჩვენებს რომ ჩვენთვის ძიმე ტვირთია და თუ ამალს არ შევამცირებთ, ესე იქნება, ხო? მე პირიქით 3 მილიარდზე მეტი გვექნება გადასახდელი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სულ ამობენო, აი მე რა მოხდა რო მუშუკს მიმართ, ხო, რაღაც 80%-ს ქვემოთ, ა ეს ერთ-ერთი საზომია ვალის ტვირთის და რა ერთადერთი. ასევე უნდა შეხედო შენ ვალის მომსახურება რამდენად ძიმია შენთვის, რამხელა თანხა გიწევს გადახდა და ეს რა თანხა გიწევს გადახდა უკვე დამოკიდებულია რა ვადიანი ვალები გაქვს და რა პროცენტად. ჩვენ საგარეო ვალები ძირითადად გრძელვადიანია და დაბალ პროცენტიანია და მიუხედავად იმისა 75% ჩვენი ვალის საგარეო ვალია, მაინც რთული არ არის მისი მომსახურება ყოველწლიურად. Magram, შიდა ვალი, რომელიც შედარებით ნაკლებია, მთელი ვალის 25% არის მაღალ პროცენტიანი და მოკლევადიანები, 1 წლიანიდან 10 წლიანამდეა და ამიტომ რთულია მისი მომსახურება ყოველწლიურად. Ხარჯები ახსენეთ და განათლების თემა სამ წელს იზრდება მასშტაბების ხელფასები მნიშვნელოვნად და ეს ყველაფერი რა სახვას პოვებს ჯამურად ბიუჯეტში, რომელიც მიმართულებებზე იზრდება უფრო მეტად. Ხარჯები და უფრო როგორი ბიუჯეტი გვექნება 2024 წელს, ისეთი როგორც საარჩევნო წელს შეეფერება სოციალური თუ უფრო არ ვიცი ეკონომიკური ზრდისგან მიმართულებით. Ხო, ნუ პრიორიტეტი არის ბუნებრივი ხელფასები და სოციალური მიმართულების ხარჯები, როგორც თქვა, ჯანდაცვის განათლების დაფინანსება, სოციალური დახმარებების და ნუ შეიძლება ითქვას ეს ამთავრობის პრიორიტეტი, თქვა, მანამდეც იყოს და ყოველ წელს რო გადავხედოთ, რაღაც პენსიები იზრდება, ბოლო წლებში ხელფასები იზრდება, მაგრამ ესე ერთობლივად რომ ყველაფერი მნიშვნელოვნად იზრდება, უფრო საარჩევნო წელს ხდება ხოლმე. Მაგრამ ეხლა ეს გასაგებია ფორმალურად საარჩევნო წელია, მაგრამ 2023-22 საკმაოდ დაძაბული წელი იყო მთავრობისთვის, შეიძლება თქვა სულ არჩევნის წინაშე იდგა, ხო, შეიძლება ადამიანი არჩევნები დანიშნული იყოს რა და მას სულ ჭირდება რომ რაღაც მოსახლეობის მაყოფილება ქონდეს. და ნუ ეხლა ცალსახაა რომ 2024 წელს უფრო აქცენტი გააკეთა სოციალური მიმართულების ხარჯებზე, იგივე მასშტაბების ხელფასები, ესე არასდროს არ გაზრდილა, ხო, 100-150 ლარის საშუალოდ ესე ისდებოდა და ეხლა სატრაცება 500 დარავდეც გაიზარდოს უმეტეს მასშტაბებს, ხო, ესეთის და არასდროს არ ყოფილა, იგი უფრო პრიორიტეტი იყო თორმე უფრო კაპიტალური ხარჯები, იქ დაახლოებით შარშანდელ წლევანდელ დონეზე ან ცოტა შეიძლება მეტი დაიხარჯოს, მოკლედ ამეთი თანხა წავიდა უფრო ეგრეთ წოდებულ მიმდინარე ხარჯები ქვია ამ სოციალურ და სახელფასო ხარჯებში. კი ბატონო, არჩევნების წელი ვახსენეთ რამდენჯერმე, აქ რა ხარჯზეა საუბარი ჯამურად და ეს თანხები საიდან იქნება მობილიზებული? Ხო, აკონ თვითონ ესე ვთქვათ არჩევნების ჩატარება ძალიან ძვირი არჩდება, სადღაც მეორე 100 მილიონამდეა, ესეც იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგიებით რადგან ხდება ხმის მიცემის ელექტრონულ სისტემაზე რადგან გადავდივართ თვითონ, მაგრამ ნუ დანარჩენი შეიძლება ჩვენ რომ ვამბობთ რაღაცა ხარჯი გაიზარდა, იმიტომ რომ არჩევნებისა, ნუ ხა ამასაც არჩევნებს მივაწერთ, რომ მილიარდ ლარზე რაღაც ესე ვთქვათ მეტი იქნება. Тоца амаве დროს კიდევ არ არის გამორიცხული სადღაც წლის განმავლობაში უფრო ალბათ ზაფხულში ივლის-აგვისტოში თავრობამ ბიუჯეტი შეცვალოს. Თუ ამის საშუალება ექნება, თუ ნამეტი თანხა გაუჩნდება ბიუჯეტში, აუცილებლად შეცვლის და მოასწრებს არჩევნების წინ კიდე რაღაც პრომეტი ფული მისცეს ხალხს. ჯამში როგორ ვაფასებთ, როგორ იქნება 2024 წლის ბიუჯეტი, რა იქნება მთავარი თავურ პრობლემას თუ ხედავთ, ასე ვთქვათ და ბიუჯეტს ყოველთვის აქვს საქართველოში ორი გამოწვევა. მივაღწევთ თუ არა იმ ეკონომიკურ ზრდას, რაზეც არის მიგმული 5.2%-ია და თქვათ ვალუტის კურსი როგორი იქნება. ეს ორი ცვლადი ინფლაციას ძალიან მნიშვნელოვნად ცვლის მე ყველაფერს. ხარჯები შენ ხელშია დაგეგმა, ხო, რაღაც მოუპირობოდი, მაგრამ შემოსავლები თქვათ გარე ფაქტორებზე ხარ დამოკიდებული. ამიტომ ზუსტად ვერავინ ვერ ამბობს ეს 5.2 იქნება თუ არა, იმიტომ რომ გასაგებია დაცი ეს წელს 6.5-ა 5.2, მაგრამ არც ომია ახლოს ჩვენგან. ჩვენი ეკონომიკური ზრდა ჯერ კიდევ დამოკიდებულია რუსულ ფულზე. ეს რუსული ფული გაგრძელდება, შეწყდება, რა მოხდება, ძალიან ცუდად. მილევად რეჟიმშია თითქოს და დანებევრა. კი, ამიტომ რომ 10% და ჩამოვედით 5%-იან ზრდაზე. ამ თავარი მიზეზი არის ის, რომ იმ რუსულ ფულს იმხელა ეფექტი აღარ აქვს ეკონომიკურ ზრდას.
თქვენი პროგნოზი ჯერ ალბათ ანადრია, მაგრამ იქნება 5-12%-იანი ეს დარაგები. ხო, ისეთი არ არის მაღალი მაჩვენებელი, თან ნუ 5-8.5 რაღაც ახლოს მაინც იქნება. Კი ბატონო, ნახოთ როგორი იქნება 2024 წლის ბიუჯეტი, 2023 წელს როგორ აფასებთ რამდენად კარგი და ესეთი წელი იყო, ისეთი როგორ ბიუჯეტის კარგი წელი იყოს, იმიტომ რომ სავარაუდოდ ნამეტი თანხა დარჩებათ ბიუჯეტში, ანუ რაც იყო დაგეგმილი, იმაზე მეტი შემოდის და იმედი ხარ არ დახარჯავი მაგის გამო, რადგან ოცებ ფული გაჩნდა, ის არ არის ეკონომიკურადაც სწორი და ნუ ბიუჯეტის შესრულებისთვის კარგი და წელს ცვლება შევიდა ბიუჯეტში უკვე გაიზარდა შემოდგომაზე, მაგრამ მიუხედავად ამისა უფრო მეტი თანხა შემოვიდა, ესეც იმან განაპირობა, რომ უფრო მაღალი ეკონომიკური სტა იყო, რადგან წლის და საწყისში იგეგმებოდა. Beso, მადლობა. Beso, ნამჩავაძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსი პასუხობდა საქმიანი კითხვებს.